პრეზიდენტის მორიგი დახურული შეხვედრა ამჯერად ჩხოროწყუში ჩატარდა. ჟურნალისტები ჩხოროწყუს ცენტრში ღიაცის ქვეშ გამართული შეხვედრის გასაშუქებლად არ შეუშვეს მიხეილ სააკაშვილს, მხოლოდ პირადი ოპერატორი იღებდა. პრეზიდენტთან შესახვედრად მოქალაქეები სოფლებიდან ადგილობრივი გამგებლის ორგანიზებით მიკროავტობუსებით ჩაიყვანეს. შეხვედრა 15 წუთი გაგრძელდა. ავტობუსი ჩამოვედი, მარშრუტი ჩამოვედი. იქერა ადგილობრივი მახისა გამგებლობამ. დიახ, მარშრუტები ჩამოვედი. გამგებლებმა, სოფლის გამგებლებმა. პრეზიდენტი ხდება მოსახლეობას. რატოა დახურული? გაარკვეთ პრესამ საფუძვლად.